ერეს გიდის პარტნიორია შემოსავლების სამსახური. ალბათ ძნელად მოიძებნება დღეს ადამიანი, ვისაც თვითონ პირადადან მის ნაცნობს არ მიუღია ან არ გაუგზავნია ამანათი იგივე საფოსტო გზავნილი. დღეს რუბრიკის ფარგლებში სწორედ ამ წესებზე და პროცედურებზე უნდა ვისაუბროთ, რათა აუცილებლად გასათვალისწინებელი და ასევე გასავლელია, როდესაც ამანათს ვიღებთ ან ვაგზავნით. მოგესალმებით. თუ თქვენ გეგმავთ საქონლის საფოსტო გზავნილის სახით საქართველოს ტერიტორიაზე შემოტანას ან გატანას, მაშინ ეს შემეცნებითი ვიდეო თქვენთვის საინტერესო იქნება. საფოსტო გზავნილი იგივე ამანათი ეს არის ფიზიკური პირების მიერ ელექტრონული შეშყიდვის გზით შეძენილი ან პირისათვის სხვა ქვეყნიდან გამოგზავნილი ან გასაგზავნი ზავნილი, რომლის სიგთავსით შეიძლება იყოს ნებისმიერი საგანი, ნივთი თუ მისი გაგზავნა ან მიღება, არ ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობას და საერთაშორისო ნორმებს. გაითვალისწინეთ. საფოსტო გზავნილის შემოტანილ ან გასატან საქონელზე საბაჟო დეკლარაციას ავსებს საფოსტო გზავნილის გადამზიდავი, რომელიც არის მიმღების და გამგზავნის წარმომადგენელი. ის საქონლის შესახებ ინფორმაციის წარდგენისას ხელმძღვანელობს თავად პირისმიერ მიწოდებული მონაცემებით. შესაბამისად, გზავნილის მიმღები და გამგზავნი ვარდებულია საფოსტო გზავნილის გადამზიდავს მიაწოდოს სწორი და სრულყოფილი ინფორმაცია. შეიძლება გესმის კითხვა, რა ვადები აქვს ფიზიკურ პირს საფოსტო გზავნილის დეკლარირებისათვის? ელექტრონულად შეძენილი საქონელი ექვემდებარება დეკლარირებას. გადამზიდავის მიერ ზოგადი დეკლარირების განხორციელებიდან არაუგიანეს 30 კალენდარული დღისა, ხოლო სხვა სახით საფოსტო გზავნილის შემოტანისას არაუგიანეს 90 კალენდარული დღისა. აქვე განმარტავთ, რომ ზოგადი დეკლარირება ნიშნავს საქონელზე გადამზიდავის მიერ იმ ზოგადი მონაცემების წარდგენას, რომლებიც აუცილებელია საბაჟო ზედამხედველობის კონტროლისა და იდენტიფიკაციისათვის. იმპორტის გადასახდელებისაგან თავისუფლდება. კალენდარულ დღეში ერთხელ 500 ლარამდე ღირებულების 30 კილოგრამამდე საერთო წონის კვების პროდუქტების იმპორტი, რომელიც არ არის განკუთვნილი ეკონომიკური საქმიანობისათვის. 300 ლარამდე ღირებულების 30 კილოგრამამდე საერთო წონის სხვა სახის საქონლის იმპორტი, რომელიც ეკონომიკური საქმიანობისთვის განკუთვნილი არ არის. ნებადართულია 200 ღერი სიგარეტის ან 50 სიგარას ან ელექტრონული მოწყობილობით მოწევისათვის განკუთვნილი 200 ღერი თამბაქოს ნაწარმის ან 10 ცალი კაფსულის ჯამში 250 გრამი თამბაქოს სხვა ნაწარმის შემოტანა. აგრეთვე ნებადართულია 4 ლიტრი ყველა სახის ალკოჰოლიანი სასმელების იმპორტი. ასევე ხშირად გვესმის კითხვა, თუ საფოსტო გზავნილის შემოტანილ საქონელს არ აქვს თანხლები დოკუმენტაცია, რა ხდება ამ შემთხვევაში? თუ საფოსტო გზავნილის შემოტანილ საქონელს არ აქვს თანხლები დოკუმენტაცია, რის გამოც დაუდგენელია მისი ღირებულება, ან თუ დათვალიერების შედეგად დადგინდა, რომ გზავნილის სავარაუდო ღირებულება აღემატება დოკუმენტაციაში ასახულ თანხას, საბაჟო ორგანოს მიერ განხორციელდება საქონლის ექსპერტიზა, სწორი საბაჟო ღირებულების განსაზღვრის მიზნით. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ საფოსტო გზავნილით ფიზიკურ პირს სხვა ფიზიკური პირისგან ეგზავნება მეორადი მოხმარების ნივთები, მათ შორის საჩუქრის სახით გამოგზავნილი პირადი ნივთები და გზავნილს არ ახლავს საქონლის ნასყიდობის დამადასტურებელი დოკუმენტი? საბაჟო კანონმდებლობით დეკლარანტი ანუ გზავნილის მიმღები განსაზღვრავს საქონლის საბაჟო ღირებულებას, ხოლო საბაჟო ორგანო აკონტროლებს დეკლარანტის მიერ განსაზღვრული საბაჟო ღირებულების სისწორეს. შესაბამისად, აღნიშნული მაგალითის შემთხვევაში საფოსტო გზავნილის მიმღები ვალდებულია გადამზიდავს თავად მიაწოდოს ინფორმაცია საფოსტო გზავნილში განთავსებული საქონლის ღირებულების შესახებ. საქონლის საბაჟო ღირებულების განსაზღვრისათვის პირს ასევე შეუძლია ისარგებლოს შემოსავლების სამსახურის მომსახურებით და მოითხოვოს საქონლის საბაჟო ღირებულების განსაზღვრა. თუ საჩუქრის სახით გამოგზავნილი საქონლის ღირებულება აღემატება 300 ლარს, გზავნილი ექვემდებარება დეკლარირებას და კუთვნილი იმპორტის გადასახდელით დაბეგვრას, რაც საქონლის საბაჟო ღირებულების მხოლოდ 18% შეადგენს. საფოსტო გზავნილით აკრძალულია შემდეგი საქონლის გადაადგილება: სპეციალური კონტროლს დაქვემდებარებული და მათთან გათანაბრებული ნივთიერებები,
ესენია ნარკოტიკული საშუალებები, ფსიქოტროპული ნივთიერებები, ასევე აკრძალულია სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებულ ფარმაცევტულ პროდუქტად გათანაბრებული სამკურნალო საშუალებები და პრეკურსორები. ფეთქებადი, აალებადი, ან სხვა სახიფათო ნივთიერებები, კონტრაფაქციული საქონელი, ცოცხალი ცხოველები, კორესპონდენცია, რომელიც იცვლება იმ პირთა შორის, რომლებიც არ წარმოადგენენ გზავნილის გამომგზავს ადრესატს ან მათთან ერთად ცხოვრებ პირებს. ნიადაგი, გარდა იმ მცირე რაოდენობისა, რომელიც გადაადგილდება მცენარებთან ერთად და სხვა პროდუქტები, რომელთა შემოტანაც აკრძალულია საქართველოს კანონმდებლობით. სამედიცინო დოკუმენტაციის გარეშე ნებადართულია ფიზიკური პირის ინდივიდუალური საჭიროებისათვის სამკურნალო საშუალებების 10 ქარხნული შეფუთვა. გარდა ნარკოტიკული და სპეციალური კონტროლს დაქვემდებარებული პროდუქტისა, მათ შორის ნებადართულია იგივე 10 სტანდარტული შეფუთვით დაურეგისტრირებელი მედიკამენტების საქართველოს ტერიტორიაზე შემოტანა ან საქართველოს ტერიტორიიდან გატანა. საფუძვლად გზავნილ შემოტანილი ან გასატანი სამკურნალო საშუალებები ექვემდებარება საბაჟო ორგანოების მიერ ჩამორთმევას და განადგურებას. თუ არ არსებობს პირველადი შეფუთვა ან დარღვეულია მისი მთლიანობა, ასევე შეფუთვიდან ვერ ირკვევა ფარმაცევტული პროდუქტის დასახელება და შემადგენლობა. საფუძვლად გზავნილ საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებული საბაჟო ფორმალობების შესახებ დეტალური ინფორმაცია შეგიძლიათ იყიდოთ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე. ერეს გიდის პარტნიორია შემოსავლების სამსახური.